5 მარტს დილის 10 საათზე 2025 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის რეგისტრაცია დაიწყო. რეგისტრაცია 2 აპრილამდე გაგრძელდება აბიტურიენტებისთვის, მართლაც რომ განსაკუთრებული ეტაპი იწყება ახლა. ციებ-ცხელება ერთ-ერთი ყველაზე ემოციური პერიოდია, აი ამ პერიოდს, რომელიც თან ახლავს ხოლმე, როცა ვიწყებთ ახალ ცხოვრებას, ახალ ეტაპს, ვირჩევთ პროფესიას და რა უნდა ვქნათ ოჯახმა და გარშემომყოფებმა, რომ ხელი არ შევუშალოთ აბიტურიენტებს სწორი არჩევანის გაკეთებაში და ამავე დროს დავეხმაროთ მათ. ჩვენი სტუმარი გახლავთ ფსიქოლოგი ეკა ნინოშვილი, ასევე ბარბარე გაბუნია, ყოფილი აბიტურიენტი, ამჟამად უკვე კავკასიის უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის ფაკულტეტის სტუდენტი და მასთან ერთად ეკატერინე გოცირიძე, რომელიც გახლავთ ბარბარეს დედა და თავიანთი გამოცდილების შესახებ ბუნებრივია ისინი აუცილებლად გაგვიზიარებენ საჭირო ინფორმაციას, თუმცა მანამდე მე ვფიქრობ, რომ არ იქნება ურიგო თუ თვალს გადავავლებთ, რომელია ყველაზე მოთხოვნადი და პოპულარული პროფესიები სწორედ ახლა და შეგვიძლია რომ ჩვენს მაყურებელს გავუზიაროთ აი ეს გრაფიკა, რომელსაც თვალს ადევნებთ და პარალელურად ხედავთ. აი 2025 წლის მონაცემები გახლავთ ასეთი. პირველ ეტაპს იკავებს პროგრამირება, ასევე ექთანი, ინჟინერი, გაყიდვების მენეჯერი, ძიმე ტრაქტორ-სატვირთო მანქანების მძღოლები, მენეჯმენტის ანალიტიკოსები, ფინანსური ანალიტიკოსები, მარკეტინგის კვლევების ანალიტიკოსები და მშენებლობის მუშები. და გარდა ამისა, ასევე წარმოდგენილია ამ სტატისტიკის პარალელურად ციფრებიც, რომელთაც თავადაც შეგიძლიათ განსაზღვროთ, რამდენად დიდი პოპულარობით სარგებლობს სწორედ აი ეს ჩამონათვალი და პროფესიები. ასევე ეს უკვე გახლავთ სტატისტიკა Google-ის საძიებო სისტემაში ყველაზე ხშირად ჩაწერილი პროფესიები, როგორ გავხდე მაგალითად პილოტი, როგორ გავხდე ადვოკატი, სამართალდამცავი, ფარმაცევტი და ექთანი. საკმაოდ მაღალია ციფრები, 432,300 ჯერ მოძებნეს ადამიანებმა, როგორ უნდა გახდნენ პილოტი მაგალითად, ადვოკატობა აინტერესებდა 393,400 ადამიანს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამ ციფრებს და ჩამონათვალს თქვენც თავადაც ადევნებთ თვალს. მოკლედ ეს ერთგვარი ინფორმაცია, მაგრამ მე მგონი მანამდე ჯობია რომ საქართველოს სტატისტიკასაც გავეცნოთ. საქართველოში რომელი ასე ვთქვათ ყველაზე მოთხოვნადი პროფესიები, ბიზნესის ადმინისტრირება, 42 უნივერსიტეტს ჰქონდა გამოცხადებული მაგალითად მიღება და ჯამში 6,782 ადგილი იყო შემოთავაზებული. სამართალი იყო ერთ-ერთი ძალიან მოთხოვნადი ფაკულტეტი, კომპიუტერული მეცნიერებები, ფსიქოლოგია და ამ ჩამონათვალში შევხვდებით აუცილებლად მედიცინასაც. მოკლედ ასეთია მონაცემები, როგორც მსოფლიო მასშტაბით, ასევე საქართველოს პირობებში, რაც შეგიძლიათ რომ თქვენს გაითვალისწინოთ, მით უმეტეს გარკვეული დრო არის, თუ ვთქვათ პროფესიულ არჩევანთან დაკავშირებულ ცვლილებებს გადაწყვეტ. რამდენიმე წუთით უფრო სწორედ უნდა შევისვენოთ. ცხოვრების ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ხშირ შემთხვევაში დიდ ვნებათა ღელვასთან და ციებ-ცხელებასთან არის ხოლმე დაკავშირებული, ამიტომ ეგ ალბათ უმჯობესი და სწორი იქნება თუ ორივე მიმართულებას გამოვყავთ. პირველ რიგში ვთქვათ, გავარკვევთ თავად აბიტურიენტები რას განიცდიან ხოლმე ამ საგამოცდო რეჟიმის და პროცესის პარალელურად და როგორი უნდა იყოს ჩვენი მშობლების როლი იმისთვის, რომ მათ გააკეთონ სწორი პროფესიული არჩევანი. მოდი დავიწყოთ თავდაპირველად იმით, რა უნდა გავითვალისწინოთ მაშინ, როდესაც ვირჩევთ პროფესიას. მოგესალმებით. პირველი რაც უნდა გავითვალისწინოთ როგორც მშობლებმა, ალბათ არის ის, რომ შვილი არ არის ჩვენი ინტერესების გამგრძელებელი და ინსტრუმენტი, რომ ის რაც მე მინდოდა და რაღაც ვერ მივაღწიე და რაღაც არ გამომივიდა, ჩემი შვილის სახით ავისრულო ეს სურვილი და ეს ოცნება. ყველა არის ცალკე ინდივიდი და შესაბამისად მშობლის გამოწვევა რა არის, რომ დავაკვირდე ჩემ შვილს, რა აქვს ძლიერი მხარე, რა არის მის ინტერესების სფეროში, რა საგნები მოწონს და შესაბამისად ამის მიხედვით დავეხმარო მოიძიოს აი ამ ინტერესების სფეროში შესაბამისი პროფესია, რომელიც შემდეგ მისცემს მას თვითრეალიზაციის საშუალებას და მეორე გამოწვევა მშობლებისთვის არის აგრეთვე ის, რომ თქვა თუ საორიენტაციო პროფესიაში შეარჩია და უკვე დადგა აბიტურიენტობის გზას, როგორ გავხდე ამ პროცესში მხარდამჭერი მშობელი. აი ეს ორი მიმართულება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ იყოს გათვალისწინებული.
აი ყველაზე ხშირად საინტერესოა მშობლები რა შეცდომებს უშვებენ ხოლმე და იგივე აი მოლოდინებს როგორ უნდა გაუმკლავდეთ მით უმეტეს ბუნებრივია ყველა სურს რომ მისი შვილი იყოს წარმატებული საუკეთესო უნივერსიტეტში ჩაირიცხოს მიიღოს უმაღლესი შეფასება მაგრამ ჩვენი მოლოდინები და რეალობა ხშირად არ მოდის ხოლმე ასე ვთქვათ თანხმდროში მაგრამ აი ეს მხარდაჭერა რომელიც ახსენეთ მგონიათ რომ ნებისმიერ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანია მშობლის მხრიდან და იგივე აი ნიშანზე ორიენტირებულობაც თუნდაც ამ დროს რამდენად სწორია აი მოდით თირ არის აი მეტაფორას გეტყვით რა წარმოვიდგინეთ რომ აბიტურიენტი დგას მთისწირას და უნდა ავიდეს მთის მწვერვალზე და ზურგჩანთა აქვს მოკიდებული რა სჭირდება ზურგჩანთაში მშობელმა უნდა ჩაუდოს ისეთი რამე რაც კი არ დაამძიმებს არამედ მოეხმარება ამ გადაადგილების პროცესში ეს არის მისცეს შესაბამისი ცოდნა და მისცეს ნიადაგი თავდაჯერებულობისთვის რომ მე შემიძლია განცდა აი ეს მოლოდინები რომ აი პერფექციონიზმის ელემენტი ძალიან მძიმე ტვირთია აბიტურიენტისთვის, რომელიც ამ ზურგჩანთას დაუმძიმებს იმის ნაცვლად, რომ დაეხმაროს. აგრეთვე თვითონ სტუდენტისთვის და ანუ მომავალი სტუდენტისთვის ეს მშობლის მოლოდინი, როგორც იცით, გაშინაგნება ხდება და მე თვითონვე იწყებს ამ ყველაფრის შიგნით გადმოტანას და თვითონვე იწყებს შფოთვას და ხელვას ამ ყველაფერთან დაკავშირებით და მე აი ამ მაქსიმალურ შედეგზე ორიენტირი პირიქით უფრო ართულებს და უფრო მეტ სტრესს უქმნის ბავშვს იმის მაგივრად რომ იყოს მხარდაჭერა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ზოგადად საზოგადოებაში კიდევ არსებობს ჩვენთან ესეთი სტერეოტიპული მიდგომა რომ სკოლას რომ დაამთავრებ აუცილებლად მაშინვე სტუდენტი უნდა გახდე და შედარებები ხდება პირველივე წელს უნდა მოეწყო და ეს იმხელა მოლოდინია რომ მე ეს თუ არ გამოვიდა და რაღაცნაირად მოხდა ისე რომ უბრალოდ ვერ ჩავაბარე ან იმ წელიწადს არ მინდა ჩაბარება საქართველოში ეს საერთოდ არც განიხილება უკვე ბავშვს არც კი აძლევენ იმის საშუალებას რომ შეჩერდეს დაპაუზდეს და გააცნობიეროს რეალურად ვარ მზადნე სტუდენტობისთვის და მაქვს კი ნამდვილად არჩევანი გაკეთებული აი ეს საზოგადოების ესეთი სტერეოტიპული და მიდგომა და დამოკიდებულება კიდევ უფრო ართულებს და უფრო რთულ სიტუაციაში აყენებს აბიტურიენტს. ამიტომ ეს ჩვენი აბიტურიენტები დგანან ერთის მხრივ გამოწვევის წინაშე რომ გამოცდა ეფექტიანად უნდა ჩააბარონ, მეორე მშობლის მოლოდინები უნდა გავმართლონ, მესამე საზოგადოების ინტერესები უნდა დავაკმაყოფილო და ხდებიან ხოლმე და საერთოდ ფაქტიურად უმძიმესი ზურგჩანთით ვუშვებთ ამ ჩვენს ზემოთ მიმავალ მწვერვალზე. შენც ეგრე გაგიშვეს უმძიმესი ზურგჩანთი. არანაირად. არა. ჩვენი პროფესიის ხო? კი ბატონო, ჟურნალისტიკას ვსწავლობ. შენ თვითონ აირჩიე ეს პროფესია და შესაბამისად შენი გადაწყვეტილება იყო. კი ბატონო. თავად შემიძლია ვთქვა, რომ არც ერთხელ არ ყოფილა მცდელობა იმისა ოჯახის მხრიდან და დედის მხრიდან განსაკუთრებით, რომ მოდი ეს ჯობია და სხვა პროფესია აირჩიე, თუნდაც უფრო საინტერესო შემოსავლის კუთხით და ანაზღაურების. ბავშვობიდან მინდოდა ეს სწორხაზოვნად და მივდიოდი ჟურნალისტიკისკენ და პირიქით ყოველთვის დედაჩემი ეხლაც და მაშინაც მაძლევდა მოტივაციას რომ შენაც გინდა ის უნდა ვაკეთო რომ მე იყოს საუკეთესო შენს პროფესიაში. სხვაგვარად არ გამოვა. დედა ვიყავდი რომელიც ვეუბნებოდი ბარბარე. ეხლა ხო ცოტა რთულია საკუთარ შვილზე, მაგრამ მართლაც აი პატარაობიდან ძალიან მიზანდასახული ბავშვი იყო. ძალიან პასუხისმგებლიანი და ისეთი და სულ იმდენად ესე იგი ყველაფერი ჩადო ბარბარემ ამ თავის მიზნებისთვის რომ მიეღწია ერთადერთი დედა ვიყავი რომელიც ვეუბნებოდი არ გინდა დედი დაისვენე დაიძინე დამშვიდდი ხო რა ვიცი მგონი მაძლევდი მოტივაციას მართლა პირიქით მიუხედავად იმისა რომ მე ძალიან ემოციური ადამიანი ვარ მაგრამ ანუ მაქსიმალურს ვაკეთებდით ოჯახის წევრები რომ ბარბარე ყოფილიყო კომფორტულ ზონაში და ანუ იმ ზურგჩანთას რომ არა ნამდვილად პირიქით აი მართლა გულწრფელად ვიტყვი რომ აი სულ და ცოტა დაისვენე იმიტომ რომ უძილო ღამეები იყო და დიდ პასუხისმგებლობას არ მაკისრებდა ესე რომ აი პირობითად რომ უმაღლესი სკოლა ვერ აიღო ეს რაღაც კატასტროფა არ ყოფილა და თავისუფლად ჩემი მიზნის ირგვლივ მუშაობა. ეხა შინაგანი განწყობა როგორი გაქვს? გამართლებულია ის ნაბიჯი რა ნაბიჯის გადადგი? კი ბატონო, 100% მაყოფილი ვარ ჩემი გადაწყვეტილებით. პირველ კურსზე ვარ, კი, ჩემ პირველ კურსზე ვარ და რა ვიცი, არ მგონია რომ 4 წელში ამ იმედები გამიცროლდეს. ეს არის სწორი მხარდაჭერა ზუსტად რასაც ვთხოვთ. მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად ყველაფერი გამოუვა.
ესე ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, რომ არ იმაშვები წნეხის ქვეშ არ ყავს ბავშვი, რომ არა გინდა თუ არა ჩემი პროფესია უნდა აირჩიო, იქნება საერთოდ არ უნდა თუნდაც ხა ამ შემთხვევაში პარალელურად რომ გავალოთ ჟურნალისტიკაში და მაინდამაინც სპორტული ჟურნალისტი გახდეს. და ეს გინდა თუ არა ეს არ არის სწორი მიდგომა რა და გარკვეულწილად ბავშვი სტრესს იწვევს, ხო, მე იმიტომ იძულებით აკეთებს იმას, რაც რეალურად შობელს უნდა. რა თქმა უნდა. და ნახეთ, ჩვენ გვაქვს ესეთი მოგზაურობა ჩვენი ცხოვრება, ხო? თითოეული ჩვენგანი გავდივართ ჩვენს უნიკალურ გზას, ჩვენი უნიკალური გამოცდილებებით. მე რა რომ ის ჩემი შვილია, იმას თავისი ინდივიდუალური გზა აქვს და გამოცდა ეს არ არის თან აი ჩემ აბიტურიენტებისთვის მინდა რომ გაიაზრონ აი სტერეოტიპულ დამოკიდებულებაზე როცა ვსაუბრობდით და ძალიან მინდა რომ ეს კარგად დაიმახსოვრონ რომ გამოცდა ეს არ არის ჩვენი პიროვნული საზომი ინსტრუმენტი. ეს არის უბრალოდ კონკრეტულ რაღაც ერთ საგანში ჩემი ცოდნის გამოვლენის შესაძლებლობა და არ უნდა მოხდეს იდენტიფიცირება ამის თუნდაც დაბალი ქულის მიღებით პიროვნულ მარცხად. ბევრად მეტი პოტენციალი გვაქვს თითოეულ ჩვენგანს და ეს სულ ახსოვდეთ რომ გამოცდაში რა ქულას მიიღებენ ეს არ არის მათი პიროვნული პოტენციალის საზომი ინსტრუმენტი და სულ დაიმახსოვრონ და ახსოვდეთ ეს. და ძალიან ემოციური კადრები გადის ახლა ჩვენი საუბრის პარალელურად და ის ძალიან დიდი სიხარული, რომელიც ცხოვრების ამ საფეხურს წარმატებით გავლის შემთხვევაში თანახლავს ხოლმე. ბარბარე, მოდი დროებით დავუბრუნდეთ ახლა აბიტურიენტობის პერიოდს და აი რომ გაიხსენო თუ გქონდა შფოთვა, ნერვიულობა, სტრესი, ну ბუნებრივია ეს გვინდა არ გვინდა, მე ცხოვრების ის ეტაპია, როდესაც გვინდა რომ წარმატებულად გავიაროთ და ის ცოდნა და გამოცდილება, რაც წლების განმავლობაში დავაგროვეთ, თქვათ დაგვირგვინდეს კარგი ქულითაც, ხო? თავად თუ ნერვიულობდი და როგორი იქნება შენი რჩევები იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც დღეს აი გაკვირდებიან და გისმენენ და თქვათ სურთ რომ გაითვალისწინონ ყველა რეკომენდაცია შენ. ზოგადად ვარ ძალიან ემოციური. ყველა საკითხთან მიმართებით და ეს ერთი წლის განმავლობაში განსაკუთრებით ძალიან ნერვიულობდი, რომ აი გამოცდაზე რომ დამეშველებენ ეს ნერვიული ფონიდან გამომდინარე რომ დამავიწყდეს, მაგრამ როდესაც გამოცდაზე შევედი თითქოს მოხდა გარდასახვა ყველანაირად, არანაირ სტრესს არ გვძნობდი და დავჯექი, დავწერე. ამიტომ ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ არ დაისტრესოთ საკუთარი თავი. აბიტურიენტებს გირჩევთ, პასუხისმგებლები ვიყავით მხოლოდ საკუთარი თავის წინაშე. არ ხართ ვალდებული, არ ნიშნავს ეს რაღაც სასწაულს, რომ ვერ მიაღწევთ თქვენს სასურველ შედეგს. არ არის ეს არაფერი, ცხოვრება გრძელდება. ამიტომ ვიყავით მიზანდასახულები, სტრესის გარეშე იმოქმედეთ და ჯეროდეთ საკუთარი თავის ყველაფერი გამოგივეთ. სად ხედავთ თქვენ ქალიშვილს, მაინტერესებს ძალიან და როგორ ხედავთ, არ ვიცი, აი რა ამპლუაში მაგალითად, როდესაც დაამთავრე ჟურნალისტიკის ფაკულტეტს. ვფიქრობ, რომ კარგი ჟურნალისტი იქნება ბარბარე, რა ვიცი, ეს განხრა ფოტოშორის ჩვენი საერთო პროდიუსერები არა მგონი, უფრო რაღაც წერა უყვარს ძალიან და ალბათ ამ კუთხით უფრო ვფიქრობ. თუმცა ეს იმდენად ძალიან მაგარი გოგოა, რომ ყველაფერი გამოვა. ბარბარე, მე მაინტერესებს არა, ესია ნამდვილად ამდენად მნიშვნელოვანია. რომ აბიტურიენტებმა ცხოვრების ამ ეტაპზე სწორად შეარჩიონ მომავალი სასურველი პროფესია და აი იგივე მშობლებსაც რას ურჩევდით? ახლა ჩვენ ვისმენდით დედის როლს, ხო? როგორ გეხმარებოდა და მხარს გიჭერდა და არ გიმძიმებდა იმ მდგომარეობას ზურგჩანთას, რომელიც არაერთხელ აღმოჩნდა. მოგვეწონა ძალიან. მოკლედ აბიტურიენტებს ურჩევდი, რომ ანუ ზოგადად ძალიან ადრე გვიწევს არჩევნის გაკეთება, რომ რა გვინდა რომ პროფესიით ვიყოთ. და ანუ მე ვფიქრობ, რომ არასდროს არ არის გვიან შეიცვალო პროფესია, არც ეგ არ არის ტრაგედია, უბრალოდ ამ ეტაპზე საკუთარი ინტერესები უნდა მოვძალოთ, რა გვაინტერესებს, რა გვიყვარს და არა რაც პრაგმატულად, რომ რომელი უფრო პერსპექტიულია. მე ეგრე ვუყურებ, ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ იყოს საინტერესო, რომ მე იმ ამპლუაში, რასაც წარმოვადგენ, ვიყოს საუკეთესო. და ეხლა შენი პოზიციიდან მშობლებს რას ურჩევ? მშობლებს ვურჩევ, რომ არ დასტრესოთ შვილები და ზედმეტი პასუხისმგებლობები არ დააკისროთ, იმიტომ რომ ემოციური მაგვაქვს მშობლებთან და მათი მოლოდინის სტრესი გადმოდის ჩვენზეც. ამიტომ უფრო მარტივად შეხედეთ და გამხნევეთ საკუთარი შვილები. გამხნევეთ საკუთარი შვილები. ეს არის მთავარი ფუნქცია მშობლის ამ დროს. კი, აი ცვლილებები ახსენა ახლა და ნამდვილად მეც
ვთვლი, რომ ცვლილებები გვიანი არასდროს არ არის, სხვა შორის ჩემი გამოცდილებაც რომ თქვა აქვე, მე მთელი ცხოვრება, ბავშვობა მინდოდა რომ მესწავლა იურიდიულ ფაკულტეტზე და ყოფილიყავი ძალიან წარმატებული იურისტი და ამის თქვის სხვათა შორის ვაკეთებდი ყველაფერს, მაგრამ აი მეორე კურსის ბოლოს მივხვდი რომ არ იყო ეს ის საქმე, რის იქეთებაც მთელი ცხოვრების განმავლობაში მინდოდა და მაგერ უკვე რამდენი წელი დავითვალეთ, 16 წელი დავითვალეთ, ვარ სატელევიზიო სივრცეში და ძალიან დიდი სიყვარულით ვემსახურები ამ საქმეს. სწორი გადაწყვეტილება იყო, რაც თავარია და მართებული რანაბიჯის ჩვენ გადადგირო წამოხვედი სატელევიზიო სივრცეში. თუმცა იყო პატარა ინციდენტები, რამაც ხელი შემიწყო, მაგრამ აი ეს მომენტი ჩემ საკეთილდღეოდ გამოვიყენე, ასე ვთქვათ. შესაბამისად მართლაც არასდროს გვიან არ არის დანებდეთ თქვენს მიზნებს და ოცნებებს და მე წარმატებები მინდა გისურვოთ პირველ რიგში. მე ეჭვი არ მეპარება რომ დიდ სატელევიზიო სივრცეში აუცილებლად გინახულებთ და შენ სიტყვას ვინიც შეიძლება ჩვენთან არავინ იცის, რა თქმა უნდა, გააჩნია როგორ წარიმართება და თქვენი პოზიცია არის ძალიან მაგარი ამ შემთხვევაში, როგორ ჩობლის და მე ვფიქრობ, რომ სამაგალითო უნდა იყოს, იმიტომ რომ არ შეიძლება მუდმივად შვილი გეგონოს 1 წლის და ისაკეთებინო, რაც რეალურად რასაც ვფიქრობ, რომ სწორია რა, მათ თვითონ მიიღონ გადაწყვეტილებები და ამ გადაწყვეტილებებში უნდა იყვნენ თავისუფლები, ისევე როგორც იყო არის ბარბარე ამ შემთხვევაში. ბარბარეს წარმატებები ვუსურვოთ თქვენ მადლობა საინტერესო რეკომენდაციებისთვის და რჩევებისთვის. ერთგვარი შვება იქნება, მე დარწმუნებული ვარ რომ გადაცემის ეს ნაწილი უამრავი ადამიანისთვის და დაგემშვიდობებით. მადლობა. მოკლედ გელოდებით ადრე თუ გვიან ტელეკომპანია რუსთავიორში